ჩვენ ქვეყანაში ფარული ჩანაწერების გაკეთება შეუძლია მხოლოდ სპეცსამსახურებს. Де არ მახსოვს არც ერთი кейსი, როდესაც ვინმე შეჩუ ქონოდა, რომ რაიმე ფარული რაღაცა ჩაწერა გაკეთებულია კერძო პირების მიერ რაღაცა ერთმანეთთან ბრძოლის მიზნით. ძირითადად და მთელი ეს უზარმაზარი მასალა კასრები და ასე შემდეგ გაკეთებულია სპეცსამსახურების მიერ. და თქვენს კითხვაზე ვის აწყობს? ამ სპეცსამსახურებს აკონტროლებს და მხოლოდ ორი ხელისუფლება დღევანდელი გადმოსახედიდან, ეს არის თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა და დღეს ქართული ოცნება. ასე რომ ერთმნიშვნელოვნად სხვა ვერავინ ვერ იქნება პასუხისმგებელი იმაზე, რაც ახლა ხდება. თუ, ანუ თქვენ გარანტირებულად იცით, რომ გირში ამ სიბინძურეზე პასუხისმგებელი ვერანაირად ვერ იქნება. და რატო დაჭირდათ აი ეს ამის გაკეთება, ხო? აბა დაგაკვირდით. ფაქტობრივად ერთმანეთის წინააღმდეგ უკვე ყველა ბრალდება არის გამოყენებული. ერთმანეთი დადანაშაულებული ყავს სახელმწიფო ზღალაჩი, რუსეთთან თანამშრომლობაში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა დარჩა? დარჩა მხოლოდ ესეთი სიბინძურე, რომელიც ნამდვილად ყველანაირ ფარგლებს სდება. მეც არ მესმის. ო, აი გარი რა ცნობას. მე ერთად ის. ბეტონ, დიახ. ხა. აუ, ესე იგი, ეს მოსაზრება კიდევ უფრო იმასაც აჩვენებს, რომ აი ნახეთ, იყო ესეთი კურიოზული შემთხვევა, როდესაც გირჩს გვისმენდნენ ერთი წლის განმავლობაში და როდესაც საქმე დახურეს და გვითხრეს, რომ ერთი წლის განმავლობაში გვისმენდნენ, აღმოჩნდა, რომ მიკი არ მისმენდნენ, ჩემს ცოლს უსმენდნენ. ანუ წარმოიდგინეთ, აი ესეთი ბარდაგია ამ სპეცსამსახურებში. და შესაბამისად, ვინ გაიტანა და ვინ გამოიტანა და რატო გადის პერიოდულად ამ სპეცსამსახურებიდან ეს ჩანაწერები და ხდება საჯარო სივრცეში? ამაზე პასუხი რატო არ აქვს? იმიტომ რომ სასამართლო არ არსებობს, რომელიც ვინმეს პასუხს მოთხოვდა მსგავსი დანაშაულებისთვის. და შესაბამისად, იდეაში ეს ამბავი, ვიდრე ჩვენ სასამართლო არ გვექნება და ვიდრე ჩვენ საერთოდ განსხვავებულად არ შევხედავთ სპეცსამსახურებს, როგორც სისტემის მთავარი ინსტრუმენტი პოლიტიკური ძალაუფლების შენარჩუნებისათვის, დავრჩებით ამ დროს. მაგრამ რა გქონდათ, რომ ეს შესაძლოა კახარიას და არ მაინტერესებს, შესაძლო აკი არ არის. უბრალოდ მე შეუძლებელი ამის შესახებ რამე ვიცოდე. ეს ფიზიკურად წარმოუდგენელია და მე ამაზე ვაკეთო კომენტარები, იქნება ჩაულებრივი ბრალდება ნებისმიერ იმ პოლიტიკოსის მიმართ, რომელზეც საერთოდ ხმას ამოვიდა. რა გქონდათ? დიაში არ წარმომიდგენია ერთ-ერთი ფორმალური მექანიზმი აქ არის პარლამენტში, საგამოძიებო კომისია, რომელსაც იდეაში შეეძლო რომ რაღაცა გაეკეთებინა, თუმცა მე საერთოდ არ ვიცი, ჯერჯერობით არ ვფლობ საკმარის ინფორმაციას, რომ საერთოდ ოპოზიცია მზად კი არის ამ თემას სერიოზულად შეხედოს და მართლა რა არის იმ ფაილებში, მე ჯერ ადამიანი ვერ ვნახე გარდა Word-ის ფაილებისა, რამე რო ქონდეს ნანახი. და როდესაც დავწმუნდებით, რომ იქ მართლა არის ის, რადგან არის ლაპარაკი, ჩემი აზრით ეს ისეთ ტემპერატურას აწევს, მით უმეტეს თუ ის საჯარო სივრცეში გამოვიდა და მით უმეტეს არჩევნების წინ, რომ მართლა შესასწავლი იქნება. ოღონდ ამას ვიღაცა კონკრეტული ფაილების გამტანების დასჯა კი არ უნდა მოხდეს. მაშინ ერთადერთი შინაარსი ექნება, თუ სისტემური ცვლილება მოხდება და თუ პოლიტიკური სპექტრი ისე შემზადდება, რომ აღარც ქართულ ოცნებას, აღარც ნაციონალურ მოძრაობას, აღარასოდეს აღარ ქონდეს შესაძლებლობა, რომ ჩვეულებრივი ადამიანები იწეროს და მათი პირადი ცხოვრება იწეროს. წინააღმდეგ შემთხვევაში ვიღაცა განტევების უაცის მოძებნა მე არ მაინტერესებს. ერთი მიმართულება არის ცელიწერი. დიახ. ეს ფაილები გამოიწერეთ.
კი, მე მახსოვს პირველი შემთხვევა თორსტეული შინაგან საქმეთა ministris პირველი მოადგილე იყო ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის პირველ ხო ჟურნალისტზე რო იყო პირადი ცხოვრების კადრები და რავი ძალიან ათელი მაგალითი იყო ხო როგორ უყურებდა ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური ელიტა მსგავსი ტიპის ინსტრუმენტის გამოყენება საკუთარი მიზნით ხო და მე მგონია რომ რავი ფუნდამენტური პრობლემა გატანა ჩემი ცოლის მოსმენის მაგალითი მაგიტო ვთქვი რომ იმდენად ბატონო არა ჩემი აზრით არის იმდენად უწეს ანუ იმდენად უწესრიგობაა როგორც ჩანს ამ სისტემაში და იმდენად მასიურია ეს პრაქტიკა მოსმენების რომ უკონტროლო ხდება ფაქტურად ეს ჩანწერი ისიც კი არის სასთვის უსმენო სავარაუდოდ ისეთი რაოდენობით ადამიანებს უსმენენ მე მაგის თქვა მინდოდა და ჩაულებრივი მოქალაქეები იმდენად არაინფორმირებულები ვართ ამ ყველაფრის შესახებ ანუ ამ შემთხვევაში კიდე კარგი მე აღარა ვარ ჩაულებრივი მოქალაქე ანუ მაგაგებით და მაქვს იმის საშუალება რომ აი ამ ის შესახებ აქედან გელაპარაკო მიშას ურჩიო? აა, ზოგადად გასურჩიო მიშას ჩამოსვლასთან დაკავშირებით? ეგ გაინტერესებს? ანუ მე ყოველთვის მომხრე ვიყავი რომ მიშელ სააკაშვილი ჩამოსულიყო და ზოგადად საკითხი მასთან დაკავშირებული გარკვეული იყო, თუნდაც პოლიტიკურად თუ სამართლებრივად. იმიტომ რომ ეს გაურკვევლობა მგონია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა ქართული პოლიტიკური ცხოვრების. რომელსაც სადღაც მესამედი ამომრჩევლის ნაციონალური მოძრაობის ხარდამტევის არის გაუგებრობაში. და შესაბამისად მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლა ნებისმიერ შემთხვევაში. არა, ნუ ახლა ნებისმიერ დროს, ანუ საქართველოში ჩამოსვლა საქართველოს პრეზიდენტის გონია სწორი. საქართველოს პრეზიდენტის საქართველოში ყოფნა მე მგონია სწორი. კი ბატონო, არა, საქართველოს პრეზიდენტი შეიძლება ციხეში ციჯდეს. საქართველოს კი ბატონო, ციხეში ციჯდეს, მაგრამ ეს ჯობია. საქართველოს პრეზიდენტი ციხეში ჯობია იყოს და საქართველოში იყოს და ეს იქნება ჩემი აზრით უფრო უკეთესი, ვიდრე აი ამ გაუგებარ მდგომარეობაში. მე არ მგონია რომ რამე აშინებს, აი როგორც იცით ჩვენი წარმოდგენა ამ სიტუაციაზე, რა ვიცი, მგონია რომ ეს რაღაცნაირად ქართულ ოცნებასთან ძალიან შეთანხმებული მრავალწლიანი ურთიერთობაა და შესაბამისად თუ ჩამოდის, ჩამოვა შეთანხმებით და თუ არ ჩამოდის, ისეც შეთანხმებით. კონსტიტუცია რაშოაში არასწორია, ანუ კონსტიტუციაში არ არის ეგ საუბარი რაზეა? საუბარი იმაზეა, რომ ნებისმიერი მაგალითად ევროპული ქვეყანა, როდესაც იქ ხდება ხოლმე ძალთა ბალანსის ცვლილება, მისთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩატარდეს ახალი არჩევნები, რომ წარმომადგენლობით ორგანოში ადეკვატურად იყოს ასახული მოსახლეობის განწყობები. თუ ეს არის კუბილიუსისთვის ამოსავალი, როგორც ლეგიტიმური ევროპელი პოლიტიკოსისთვის, აგერ შარშან გერმანიაში ის რო ჩატარდა ადგილობრივი არჩევნები და დაინახეს რომ სიტუაცია შეცვლილია, ხო დაინიშნა რიგარეში არჩევნები. ანუ ევროპელებისთვის ეს კონსტიტუციური მოთხოვნა კი არ არის. ეს არის ადეკვატური რეალობასთან ადეკვატური პოლიტიკური ქცევა. და ჩემი აზრით ქართული პრობლემის ოცნების რეაქცია მსგავსი ტიპის განცხადებებს თორე უბილეს შეიძლება სულ სხვა რამეს ფიქრობს. ის ფიქრობს, რომ აგერ 53%-იანი შეთანხმებაა, თუ ამას ვერ აღწევ, პოლიტიკურად იძულებული ხდები, რომ არჩევნები ჩაატარო. კობილიუსის ხედვა სხვა კუთხიდან შეიძლება იყოს და ქართული ოცნების ხედვა სრულიად განსხვავებული კუთხიდან. აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, რავი, მე მგონია, რომ ევროპელები, როდესაც რჩევებს გვაძლევენ ხოლმე, უნდა ბევრად უფრო
ლოიალურად უნდა შევხედოთ მათ განცხადებებს. უნდა შევხედოთ მათი კუთხიდან, ევროპაში რას ნიშნავს ასეთი განცხადება და არა ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ორთაბრძოლის წრილში. მადლობთ. და ჩემი აზრით მართლა მთელი ეს ეხლა დღესაც საუბრობთ ხო ყველაფერი პროვოკაციის მოლოდინია. ანუ ჩამოსვლა იქნება ეს იქნება პირადი კადრების გამოქვეყნების დაპირება თუ მუქარა. ანუ ეს ყველაფერი რაღაცნაირი პროვოკაციული ქმედებებია თავარი ამ პოლიტიკურ ან მებრძოლი მხარეების მხრიდან. და შესაბამისად, რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან ადეკვატური მოწოდება ორივე მხარისთვის, მე ამ შემთხვევაში ორივე მხარეს მოუწოდებდი და თავი შეეკავებინათ პროვოკაციებს. მადლობთ. მადლობა.